Parlamentis Ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე დიმიტრი ხუნდაძე სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონის ხელმძღვანელ პირებთან ერთად რუხის საავადმყოფოში იმყოფებოდა. დეპუტატი ადგილზე გაეცნო ვითარებას, თუ რამდენად მზად არის კლინიკა მიიღოს კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტები და აღმოჩინოს სრულყოფილი დახმარება. პრემიერ-მინისტრის დავალებით ჯანდაცვის კომიტეტის რეგიონებში ჰოსპიტალური სექტორის მონიტორინგს კვლავ ახორციელებს. მოწმდება ინფრასტრუქტურა, აღჭურვა, ხელოვნური სასუნთქი აპარატები, ინდივიდუალური დაცვის საშუალებების მარაგები, ფასდება მედპერსონალისთვის ჩატარებული ტრენინგების ხარისხი. დღეს ვიყოფებით რუხის კლინიკაში. ეს კლინიკა არის უნიკალური პროექტი, დაპროექტებული, სიმძლავრე საკმაოდ მნიშვნელოვანი. დღეს ის სრული დატვირთვით არ მუშაობს, მაგრამ მას უკვე შეუძლია 78 პაციენტის მიღება ერთდროულად. აღჭურვილობა, ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, რა თქმა უნდა, ყველაფერი არის ნორმის ფარგლებში. ამ კლინიკას გარდა იმისა, რომ ის საოკუპაციო ზოლს აქეთ ამოსახლებას მოემსახურება, ის მოემსახურება საოკუპაციო ზოლს იქეთ მოსახლეობასაც. დღეს იცით, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს აღებული სრული პასუხისმგებლობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრები ჩვენი მოქალაქეებისთვის, ხარისხიანი სამედიცინო მომსახურებაზე წვდომის უზრუნველყოფას. რუხის კლინიკას ამ კუთხით აქვს განსაკუთრებული დატვირთვა, განსაკუთრებული მნიშვნელობა, რაც თავისთავად არის წინ გადადგმული ნაბიჯი ოკუპირებულ რეგიონებში ცხოვრები ჩვენი მოსახლეობისთვის. რუხის ჰოსპიტალი, რუხის ავადმყოფობა, თქვენ როგორც იცით, დაიწყო უკვე ფუნქციონირება, აქ მიიღეს უკვე პირველი პაციენტები. ზუგდიდის მერია სრულად აფინანსებს ამ ეტაპამდე კვების ხარჯებს, როგორც პაციენტების, ასევე მედპერსონალის. ასევე ჩვენ მედპერსონალისთვის სპეციალურად ზუგდიდიდან დავაყენეთ ავტობუსი, რომელიც ემსახურება ამ საავადმყოფოში მომუშავე თანამშრომლებს.